თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალმა წელს კიდევ ორი ჯილდო დააწესა. ქართველ რეჟისორს ლანა ღოღობერიძეს მსოფლიოს კინემატოგრაფიაში შეტანილი წვლილისთვის ოქროს პრომეთე გადაეცა კინოთეატრ ამირანში. გუშინ რეჟისორის ფილმის ჩვენებაც გაიმართა რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე, ასაკვია პირველ ქართულ ფემინისტურ კინოსურათს, რომელმაც მსოფლიო აღიარება მოიპოვა ოქროს პრომეთე. სომეხ რეჟისორს ჰარუტინ ხაჩატრიანსაც გადაეცა ქართული და უცხოური საკონკურსო ფილმების დაჯილდოება კი ფესტივალის დახურვის ცერემონიალზე 5 დეკემბერს გაიმართება. მაგრამ უფრო სასიხარულო პრინციპში არაფერი არ არის. უცხო შენ ქვეყანაში რაღაცას გიფასებ. ეს არის პირველად წელს დაწესებული ახალი პრიზი, რომელიც ყოველ წელს ტრადიციულად გადაეცემა ქართულ კინემატოგრაფს და ასევე ერთ უცხოელ რეჟისორს. მოლოცავს სოლიდარული თავგანლანას ამჯილდოს ჯანმრთელობას პირველ რიგში და შემოქმედების კიდევ არაერთ წარმატებას მიშულ.